მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ car parking-ის ნუ 10 მილიონს აგროვებას. ეს არის მე-12 სერია თუ არ ვცდები და დღეს ჩვენ გვყავს ალე და გიორგი, მიესალმეთ. მოგესალმებით მეგობრებო ყველას. გამარჯობა ყველას. ხო და მოკლედ დავიწყოთ რა. ხო ხახმა ჩემ BMW-ით მოვედი აი ამ ის ხანით მაღაზიასთან. აქ იმიტომ მოვედი, რომ ისა რა ქვია. მაფის ბოსმა დამირეკა, რომ მაღაზია უნდა გაცარცო კიდეო, ხო და გავძარცოთ, რა თქმა უნდა. ხო და მოკლედ აი ესე ძლივ ჩავიცი, ქუდი დავიხურე რაღაცა და წავედი ხა გავძარცოთ რა. ესე იარაღი მაგ და ეგ არის. ოპა, დავაი, ფული მაიტა, თორე კოჩეს დაგიხრეთ, ბიჭო. ფული მაიტა. უფ, 1 მილიონია. მადლობა, აბა კარგად პოლიციას და აბა რა. მოკლედ, აუ პოლიცია ამეკიდა, რა თქმა უნდა. ამეკიდებოდა, აბა რა იქნებოდა. დროზე ჩავჯდე ჩვენ მანქანაში, პოლიცია არის სადმე? ზერო პოლიციას ვერსად ვერ ხედა, კარგია. წავედით ახლა ჩვენ. კაი, აქეთ წამოვიდეთ. ოპა, გადი აქედან. ოპა, აუ პოლიციაც აგვეკიდა. არ ჩაგბარდებით, არა მომსრიალდი. ვახ, ჩემი კაი. ოხ, პოლიცია, მიხედავს. არა, დავინახა, არა. ოხ, ჩემი წად. არა, არავითარ შემთხვევაში, აუ რას რეალებს. უნდა გავიქცე ამას, მეგობრებო, შანსი არ არის. აი აქ შევა. ოპა, ჩვენი ფულიც არა. არა, უინი, რა ხდება? კაი. აუ, არა, რატო დავთანხმდი? ძმა, რო არ გადმოვიდე არა? აუ, რა ხენაი არა. კაი, ძმა, გადმოვიდი. აუ, ეხა დაკავება გვინდა. ჩემ მანქანაში დაჯექი. ძმა, გამიღე კარი. გაჰა. აუ, ეხა ეს ხა გვაკავდა. აუ, ბიჭო, რამდენი აუ, დამერხა მეგობრებო. აუ, პოლიციას დამიყვანეს. აი, ად მომიჰა, აუ, რომ ხინა, აუ, ეს შენი აი მახსოვს. აუ, იქით რა მანქანა აყენია, ნახე რა ბერს. აი, მოგიყვანეს რა და აი ხედიაზე. აი, გამარჯობა, ვინახავ. რა მოხდა და ბანკი მეთქი მაღაზია გავძარცვე და იმას დამიჭირეს. ოკეი. სადა ისა შეიმჩნევთ მანქანების ხმარი მოტოების. სადა ფრაიზონში უნდა ჩავიდე? აუ, რამდენი ხნით მიჭერს მა? 1 წლით, 2 წელი. 1 წელი. აუ, 1 წელი და მოიჭერს. შევიდე. აუ, ჩემი გამეხა ეს ხა მაკლდა ხახნო, ეხა ციხეში რა ციხეში უნდა ამოვილპოთ თავი რა. გავუახლოთ ეს ყავი. აუ, რომელ საკანში უნდა ჩავჯდე მითხარით? აქა. აუ, გამატარ რა გავახო. აუ, გურმიჩის ბიჭო, იმის გაღება. ო, ეს კარის გაღება არის ტვინის ჭამა, ნახე. აა. ნახეთ ხალხო, უბრალოდ ვერ ვაჭერ. რა. ძლივს ჩემი კაი. აი, ჰა, ადი. აუ, ხალხო. ზოგად ციხეში დაგვიჭირეს ჩემი კაი. ეხა რაღა გავაკეთოთ. უეჭველი რაღაც გეგმა უნდა გავაკეთოთ და შემდეგ ეპიზოდში უნდა გავიპაროთ უეჭველი ციხიდან. შანსი არა მაქვს, როგორ გავიპაროთ. ყველაზე დაცული ციხეა მე მგონი ეს რა. გავაკეთო, აუ რა გავაკეთო ჩემი კაი. რა უქანა ჩემი ალე მაინც მინახა, ბიჭო რა რამეს ვეტყოდი მაინც აუ. ორი რა. ალე, აქ რა გინდა? ბიჭო, რა ვიცი, გავიგე რომ დაგიჭირე და გავგიზდი მოურბობდი იმით რამის ვიღაცას გავუტანდი. ბიჭო, ერთი წელი დამიჭერეს ბაფის ბოსმა, მითხრა რომ წადი გაძარცვე ისაო და პოლიცია ამეკიდა და ყველაზე დაცულ ციხეში ამომალყეს ერთი წელი. აუ, რა ვქნათ ეს? არ ვიცი, შემდეგ ვიდეოში უეჭველი უნდა მოვიფიქრო და გავიპარო ციხიდან უეჭველი და ამ ექსაც ვერ გიღებ, ბიჭო, ეს მოქრომია თუ რა არის? ხო და ბიჭო, შემდეგ ეპიზოდში უეჭველი უნდა იმ გავიქცეთ ციხიდან უეჭველი. მე გაგეხმარები ხო? თუ რაღაც გაცვას გავიტყუებ თუ გინდა რამე და შენც გამოიწვი. ბიჭო, ნახე, ეი, პატარა ნახვრეტია რამე შემომაწოდე. შემდეგში მომიტანე ბიჭო რამე და ნახე, პატარა ნახვრეტი აქედან იქნება ჩავამსხურიო. ჩაქუჩი შემომაწოდე და ჩაქუჩი ჩავატოვე და გამოვიქცევი. ო, და ბიჭო, თუ გინდა მე გაცვას გავიტყუებ რა, დაგეხმარები გამოქცევაში. ბაზარი არ არის. მოკლედ მეგობრებო, ამას ნახავთ შემდეგ ვიდეოში, როგორ გავიპარებით, ან თუ გავიპარებით საერთოდ ციხიდან. მოკლედ, მადლობა უნდა გადაუხადოთ ჩვენ მეგობრებს ალის და გიორგის. მოკლედ, ხო და აქ დავასრულებთ ჩვენ ვიდეოს. აბა, ჰე და აბა, ხო, კარგად, ნახვამდის. ნახვამდის მეგობრებო. ნახვამდის.